სამხრეთ კავკასია გეოპოლიტიკური გზაჯვარედინია, სადაც საუკუნეების განმავლობაში იკვეთებოდა რუსეთის, თურქეთის და ირანის ინტერესები. ჩვენი რეგიონის მნიშვნელობა 21 საუკუნეშიც არ შენელებულა, რაზეც მეტყველებს ბოლო 10 წლეულების განმავლობაში ისეთი გლობალური ძალების ჩართულობა, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი და ჩინეთი. სწრაფად ცვალებად საერთაშორისო გარემოში მნიშვნელოვანია სწორად ჰქონდეს გააზრებული ჩვენი რეგიონის მნიშვნელობა და კერძოდ ჩვენი ქვეყნის მნიშვნელობა ამ რეგიონში. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის სამხრეთ კავკასია. როგორ იცვლება ძალთა ბალანსი ჩვენს რეგიონში? რა როლი აქვს საქართველოს და როგორ შეიძლება გავუმკლავდეთ თანამედროვე 21 საუკუნის გამოწვევებს? ამ და სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის საქართველოს ვიდეო პოდკასტში სახელწოდებით როგორ და რატო. დღეს ჩვენი სტუმარია ილიაონის პროფესორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ბექა კობახიძე, ხოლო პოდკასტს წავიყვან მე, ერეკლე შუბითიძე, სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის საქართველოს დირექტორი. ვიდრე დავიწყებდეთ, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ სიმართლე გაცილებით უფრო რთულად ვრცელდება ვიდრე დეზინფორმაცია, ამიტომ ჩვენი პოდკასტის გავრცელებაში თქვენ გადამწყვეტი როლი გაქვთ. გთხოვთ, მოიწონოთ და გააზიაროთ ჩვენი პოდკასტი, გამოიწეროთ ჩვენი, ანუ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის YouTube და სხვა სოციალური მედიის გვერდები და ასევე გთხოვთ კომენტარებში დააფიქსიროთ, თუ რა თემაზე ისურვებდით, რომ მოვამზადოთ შემდეგი გადაცემა და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ დავაკმაყოფილოთ თქვენი ინტერესი. დიდი მადლობა ბექა სტუმრობისთვის. ვფიქრობ იმისათვის, რომ ადეკვატურად აღვიქვათ დღევანდელი ჩვენი რეგიონის სიტუაცია და ის პრობლემები, რაც რეგიონში არის, მნიშვნელოვანია დავიწყოთ ისტორიული საწყისებიდან. რა ისტორიული კონტექსტი უნდა ვიცოდეთ, რომ უკეთ გავაანალიზოთ დღეს ჩვენი მდგომარეობა, ჩვენი რეგიონის მდგომარეობა ზოგადად. ხო. პირველ რიგში ერეკლე, მადლობა მოწვევისთვის და გილოცავ ამ წამოწყებას. ეხლა მთლად ახალი არ არის, მაგრამ შედარებით ახალი არის ეს პოდკასტი შენთვის და ბევრი წარმატება შენ. ისტორია. სამხრეთ კავკასიაში საფრთხე ძირითადად ისტორიულად მოდიოდა სამხრეთიდან. ეს ბოლო 2 საუკუნე არის, 240 წელი, რაც ჩრდილოეთიდან მოდის საფრთხე, ხო? მანამდე მთელი ისტორიის მანძილზე სამხრეთიდან იყო, ჩრდილოეთით ჰქონდა ეს კავკასიონის ქედი და თუ დავაკვირდებით საქართველოს შუა საუკუნეებრივ სამხედრო ფორტიფიკაციებს, ციხესიმაგრეებს, სულ სამხრეთით არის ეს აშენებული ყველაფერი, ხო? აქედან გამომდინარე ეს ჩვენი ორი მეზობელი სამხრეთით იყვნენ ბუფერები საქართველოსთვის, ანუ პირველ დარტყმას ისინი იღებდნენ და შემდეგ გადმოდიოდა ეს საქართველოზე. ამიტომ ჩვენი მეზობელი, რომ ალბანეთის სახელმწიფო, რომელიც თანამედროვე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იყო დიოფიზიტური ქრისტიანული სახელმწიფო, ანუ თანამედროვე ტერმინით რო ვთქვათ, მართლმადებლური სახელმწიფო, ჰქონდა ჩვენ მსგავსი ამბანი, განადგურდა არაბების შემოსევის შედეგად. მე-9 საუკუნის შემდეგ ალბანეთი აღარ არსებობს და არასდროს არ აღდგენილა. რაც შეეხება სომხეთს, ბოლო სომხური სახელმწიფო კავკასიის ტერიტორიაზე განადგურდა მე-11 საუკუნეში. ანუ სომხეთს მე-11 საუკუნიდან ვიდრე 1918 წლამდე, მთელი 9 წლის მანძილზე სამხრეთ კავკასიაში სახელმწიფო არ ქონია. ანუ ვიღაცის შემადგენლობაში იყო სულ? ხო, მუდმივად. იყო პერიოდები, როცა საქართველოს შემადგენლობაში იყო პერიოდი, როცა თურქ-სელჩუკები, რა ვიცი, სეფიანები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? თავის სახელმწიფო არ ქონია. და ახლა ეს სამხრეთიდან რომ მოდის ეს ზეწოლა ამავე დროს დემოგრაფიულიც არის, ხო? მუსლიმური სამყაროს ზეწოლა და როცა რუსეთი შემოვიდა სამხრეთ კავკასიაში და მარშალმა პასკევიჩმა აიღო ერევანი 1827 წელს, იქ სომხური მოსახლეობის წილი იყო დაახლოებით 20%, მხოლოდ და მხოლოდ. ეს გასაგები და დანარჩენები მუსლიმები. აი, ამიტომ ხანდახან ისტორიაში უნდა გავიხედოთ ხოლმე ხო ერები რაღაც კოლექტიურ მეხსიერებაზე აშენებენ თავიანთ იდენტობას და მაგალითად 2018 წელს ილხამ ალიევმა თქვა, რომ ერევანი არის ჩვენი ისტორიული ტერიტორია და ჩვენის უნდა დავიბრუნოთ. რას გულისხმობდა ამაში? იმას გულისხმობდა, რომ 80% მოსახლეობისა იყვნენ ისინი, ვინც დღეს საკუთარ თავს აზერბაიჯანელებს ეძახიან, ხო? და ეს სომხები ხა წარმოვიდგინოთ გარემოება, რომ
ბუნებრივი კატასტროფა არიან რაღაც წარღონა მიწის რა პირველი რას აკეთებს ადამიანი პირველი ეძებს უსაფრთხო თავშესაფარს გარბის და სომხებისთვის ეს პირველი უსაფრთხო თავშესაფარი ელემენტარულად რუკას რო შევხედოთ რა შეიძლება იყოს ეს არის საქართველო ამიტომ ჩვენ ხედავთ რომ აი ამ სასაზღვრო რეგიონებში სომხეთ საქართველო აზერბაიჯანის სასაზღვრო რეგიონებში მოსახლეობა არის ძალიან ჰეტეროგენული, ანუ შერეული არის მოსახლეობა, აი თქვა ბოლნისის რაიონში სომხები, აზერბაიჯანელები, ქართველები ყველანი ცხოვრობენ, ხო? იგივე დვანის რაიონში შერეული, ანუ სულ შერეული არის ეს მოსახლეობა. ეს არის ამის შედეგი, ახლა მაგალითად თუ ავიღებთ რომ დასავლეთ საქართველოში აი მე რაჭიდან ვარ, შენ იმერეთიდან ხარ, ხო? იქ ადამიანის გვარს რომ გაიგებ დასავლეთ საქართველოს მთიანეთში განსაკუთრებით, იცი რომელი კუთხიდან არის, რომელი რაიონიდან არის, სოფელი შეიძლება თქვა გვარის მიხედვით, ხო? მაგრამ სამხრეთ საქართველოში ეგ არის, სამხრეთ და სამხრეთ აღმოსავლეთ საქართველოში ეგრე არ არის, იმიტომ რომ აი ამ დემოგრაფიული მისვლა-მოსვლის შედეგად მოსახლეობა ძალიან იცვლებოდა. და ქართველი მეფეებისთვის სხვათა შორის ეს სომხების შემოდინება იყო ძალიან პოზიტიური ამბავი, ანუ ხელს უწყობდნენ ამას, დავით აღმაშენებლიდან მოყოლებული ხო, ეხლა პირდაპირ წერია, რომ დავით აღმაშენებელმა ქალაქი გორი აუგო სომხებს, საოჭრო გზას. რატომ? და ეხლა აღმოსავლეთ საქართველოს ქალაქებში განსაკუთრებით აი თელავი, სიღნაღი, თბილისი, გორი, ნუ ხა აღარაფერს ვამბობ ახლა ახალციხე ახალ ქალაქზე ყველგან არის სომხური უბნები, სომხური სასაფლაოები და ასე შემდეგ. რატომ? იმიტომ რომ ქართველები ტიპიურად შუა საუკუნეობრივი ქართველები, გლეხები ცხოვრობდნენ სოფლად, ანუ მიწის ხალხი იყო ქართველები. ხოლო სომხები არიან სასოფლო, ხოლო სომხები, რომლებიც ასევე მიწის ხალხი იყო თავიანთ ტერიტორიაზე, რო აიყარნენ, წავიდნენ სხვა ქვეყანაში, ხო? მათ უნდა იჩინონ თავი, ხო, მიწაზე ვერ დამაგრდებიან სოფლებში, იმიტომ რომ იმ მიწაზე ვიღაცა ცხოვრობს, სხვა და სხვა ამუშავებს ამ მიწას. უნდა ერჩინათ თავი ისე, რომ თან ყოფილიყვნენ, ანუ მოძრავები, მობილურ სივრცეში უნდა ერჩინათ საკუთარი თავი და აქთან გამომდინარე გახდნენ იგივე სომხები და თქვა ებრაელებიც თუნდაც ვაჭრები, ანუ ვაჭრობით ამიტომ დაკავდნენ და არა კაი ცხოვრობით, რომ რაღაცა ბუნებამ დაანათლა ვაჭრობის ნიჭი, ესე არ ყოფილა. ხო და ქართულ მეფეებს რა უნდათ ახლა, როცა გააქვს სამეფო და სახელმწიფო, გჭირდება ქალაქიც, ვაჭრობა, ხელოსნობა, მრეწველობაც და აი ეს სომხური დემოგრაფიული ერთეული ამას აკეთებდა სწორედ და ამასთანავე ამ მუსლიმურ დაწორეს პირობებში სომხური მოსახლეობის შემოდინება ამრავლებდა ქრისტიანულ თემს. ხო, სომხები ხომ მაგალითად გრიგორიანელები ან მონოფიზიტები არიან, მაგრამ მაინც ქრისტიანული თემი არის, ხო? და ქართულ მეფეებს ეს ძალიან აწყობთ. ამიტომ შუა საუკუნეობრივი ქართულ-სომხური ურთიერთობა ძალიან პოზიტიური არის. და იყო თქვათ იქ უამრავი მოკავშირეობის თემები პოლიტიკურ დონეზეც, აი სომხები ხომ იყვნენ რაღაცა დიდებულების შემორჩნენ ამ აღმოსავლეთ სომხეთში. რომლებსაც უნდათ ამ სომხური სახელმწიფოს აღდგენა და ამაზე ოცნებობდნენ, იგივე ვთქვათ ისრაელ ორი იყო ესეთი კაცი, რომელიც იყო სომხეთის პატრიარქის წარგზავნილი, ეს ერეკლე პირველთან ჩამოვიდა საქართველოში და ერეკლე პირველისგან აიღო წერილი და უფლებამოსილება რომ წასულიყო და ევროპულ ქვეყნებში ეთხოვა დახმარება, რაღაცა ქართველები და სომხები გაერთიანებულიყვნენ და ერთად გათავისუფლებულიყვნენ. იყო იგივე იოსებ ემინი ერეკლე მეორეს დროს, ხო, რომელსაც ანალოგიური მისია ჰქონდა, იქ რაღაცა ბრიტანეთში ჩავიდა ინგლისის მეფესთან, პრუსიაში ჩავიდა, ნუ რუსეთის იმპერატორთან ჩავიდა. ანუ შემოიარა მთელი ევროპა, რომ აი დაგვეხმარეთ. იგივე ვახტანგ მე-6-ის დროს, ხო, როცა პეტრე პირველი კავკასიურ, უბრალოდ კასპიის პირველ ლაშქრობას იწყებს სპარსელების წინააღმდეგ, ქართველებს და სომხებს მასთან შესაერთებლად ერთად გამოყავთ ჯარი. თუმცა ეს შუა საუკუნეებში ქართულ-სომხური ურთიერთობა იყო ძალიან პოზიტიური. ეს აი არმენოფობია, რაც საქართველოში არის გახლავთ 19-20 საუკუნის ფენომენი, 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან იწყება და რატომ? იმიტომ რომ აი როცა ბატონყმობა უქმდება, გახავთ რკინიგზა, გლეხები ჩამოდიან თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, ანუ
ქალაქებში ამ ქარხნებში სამუშაოდ ქეშიფულის საშუალებლად რომ მე ის მიწა გამოისყიდონ, ხო? და ადგილზე რომ ჩამოდიან, აქ ხვდებათ სომხური ელიტა, ანუ თბილისის ქალაქისთავი, ანუ მერი არის სომეხი, ადმინისტრაცია არის ძირითადად ეთნიკურად სომხური. ქარხნები სადაც მუშაობენ და უნდა გავითვალისწინოთ რომ 19 საუკუნეში შრომის კოდექსი საერთოდ არ არსებობს, ხო? ანუ სრულთა კაპიტალისტური მიდგომა არის რეგულირების გარეშე შრომისადმი და ანუ როგორც მთავრობა ასე რომ ვთქვათ და ასევე კაპიტალიზმი არის სომხური და მაგრამ ეს ხალხი რაღაც წერა-კითხვის გამომცემლებელი საზოგადოება იხსნება, ეს ხალხი წერა-კითხვას სწავლობს, იწყებს დროებას, ივერიას და ქართული ნაციონალური პრესის კითხვას და ისინი გებულობენ რა რომ ეს ისტორიული საქართველოს დედაქალაქია, მაგრამ ამ დედაქალაქში ისინი არიან სტუმრად. იმიტომ რომ ძალაუფლება სომხების ხელშია და ერთი ანუ თავიდან ქართული ნაციონალიზმი სომხებთან დაპირისპირებით დაიწყო. ანუ დასაწყისის ქართული ნაციონალიზმი 1860-იანი, 70-იანი, 80-იანი წლების ანტირუსული არ ყოფილა, ის მერე ხდება ანტირუსული. ჯერ თავიდან იყო ანტისომხური და ეს იყო რაღაცა ბრძოლა თბილისისთვის. ლოკალური თემა იყო. ხო. და ერთი საკურველი რაღაცა ისეთი პიროვნებები როგორც იყვნენ ილია ჭავჭავაძე, ნოე ჟორდანია, არჩილ ჯორჯაძე. ეს არის სამი პოლიტიკურად ძალიან განსხვავებული და ერთმანეთთან ძალიან დაპირისპირებული ადამიანი და პოლიტიკური ჯგუფის ლიდერი, მაგრამ სამივეს აერთიანებს ეს თემა, რა რომ თბილისი უნდა გახდეს ქართული ქალაქი. და ის კი არა, მე უკვე საბჭოთა საქართველოშიც კი, აი ბერიას მმართველობის დროს ყველაფერი კეთდება, რომ თბილისი გახდეს ქართული ქალაქი. ანუ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ 19 საუკუნეში, აი თუ ჩავხედავთ ჩვენ 19 საუკუნეში კი არა, უკვე 18 საუკუნეში კი ერეკლეს დროს ბრიტანიკას თუ ჩავხედავთ, აი რომელიც პირველი ენციკლოპედია, ექსტერიერს 3/4 მოსახლეობის სომხური არის თბილისში, ხო? და აი საბჭოთა ოკუპაციის დროისთვისაც 1921 წლისთვისაც მეტი სომეხი ცხოვრობს თბილისში ვიდრე ქართველი და ქართველების რაოდენობამ 50%-ს გადააჭარბა როდის, როცა აშენდა საბურთალო. აი 1970-იანი წლებიდან ქართველები ხდებიან უმრავლესობა თბილისში. ამიტომ თქვა ქართველოფობია სომხეთში ბევრად უფრო სუსტია, იმიტომ რომ ქართველებს იქ არ უცხოვრიათ და ანუ იქ რაღაცა ერევნის გასაყოფი დაპირისპირება არ ყოფილა და ანალოგიურად უпростоრად ამის საპირისპიროდ თბილისში სადაც ეს დაპირისპირება იყო აი ამ თბილისის დაპატრონებისთვის ასე რომ ვთქვათ იყო 19 საუკუნის მეორე ნახევრიდან ქართულ-სომხური ერთგვარი მეტოქეობა, ხო? თუმცა საბედნიეროდ ეს რაღაცა სისხლის ზღვრაში და იმაში არ გადაზრდილა. ეხლა ეს ისტორია რატომ მოვყევი? იმიტომ რომ მსგავსი სიტუაცია იყო ბაქოში. ბაქოში, შუშაში და სხვაგან სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის. ეხლა ბაქოში რა ხდება, რომ რუსეთის იმპერიამ რო დაიკავა სამხრეთ კავკასია, იქ რაღაც საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი არ შეუქმნია რუსეთს. ანუ დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორიაზე უხეშად რო ვთქვათ, შექმნა ორი გუბერნია, ელიზავეტპოლის, ანუ განჯის, ანუ დასავლეთ აზერბაიჯანი დღევანდელი, აღმოსავლეთ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე იყო შემახის გუბერნია, თბილისის, ქუთაისის გუბერნია და სომხეთის ტერიტორიაზე ერევნის გუბერნია. შამახაში მოხდა მიწისძვრა 1859 წელს და გუბერნიის ცენტრი, ანუ დაინგრა ქალაქი და გუბერნიის ცენტრი გადაიტანეს ბაქოში. ამ 1859 წელს ემთხვევა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ, რომ აფშერონის ნახევარკუნძულზე, სადაც ბაქო არის, აღმოაჩენენ ნავთობს და ეს იწვევს საერთაშორისო კაპიტალის, არა მხოლოდ საერთაშორისო კავკასიური რუსული კაპიტალის მიზიდვას ბაქოში. ამავე დროს იმავე წლებში უქმდება ბატონყობა, გაყავთ რკინიგზა და როგორც ქართველი გლეხები ჩამოვიდნენ თბილისში, ისე აზერბაიჯანელი მუსლიმები ჩადიან ბაქოში, მაგრამ კავკასიაში ყველაზე მეტ კაპიტალი ვისა აქვს? აქვს სომხებს, ხო? აი მაგალითად ყველაზე დიდი სომეხი მრეწველი ბაქოში იყო მირზოევი. და ანუ სომხები კაპიტალში დომინირებენ,
ამავე დროს აი white collar job რასაც ქვია თეთრსაყელოიანი სამსახური ანუ ოფიციოზი ხო საჯარო მოხელეები კარგი ადვოკატები ექიმები ესენი სერვისების სექტორში პრაქტიკულად აი ეს სომხები არიან ძირითადად იმიტომ რომ განათლება ფულია იქ არის განათლება ხო რა თქმა უნდა და აი ის როგორც ქართულმა გლეხმა რაღაცა მეორად რანგში აღმოაჩინა თბილისში თავისთავი ისე აზერბაიჯანელმა გლეხმა ბაქოში აღმოაჩინა მეორად როლში საკუთარი თავი მაგრამ ამას პლუს ემატებოდა ის რომ განსხვავებით ქართველების და სომხებისგან სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის მეტი კულტურული სხვაობა არის ხო იგივე რელიგია ყოფა ძალიან ბევრად უფრო განსხვავებულია ვიდრე ქართველებსა და სომხებს შორის. ამიტომ ეს სოციალური დაძაბულობა მატულობდა და ერთი რაღაც ტიპიური რაც ახასიათებს სომხებისა და აზერბაიჯანელების კონფლიქტს არის ის რომ ყოველ ჯერზე როცა რუსეთის იმპერია მოსუსტდება იწყება ხოცვა-ჟლეტვა. ანუ რუსეთის იმპერია ამ კონფლიქტს ვერასდროს ვერ აგვარებდა, მაგრამ მხარეებს აშორიშორებდა თავისი პოლიციური უსაფრთხოების სისტემით. შეიძლება ითქვას, რომ რაღაც მომენტში ინტერესით შეიძლება ყოფილიყო, რომ შენარჩუნებულიყო ეს კონფლიქტები, რაც სამხრეთ კავკასიაში იყო ხალხებს შორის. რა თქმა უნდა, მაგრამ ანუ ჩვენ არ უნდა ვიგულისხმოთ, რომ ყოველთვის ეს მომგებიანი იყო იმპერიისთვის, მაგრამ იყო პერიოდები, როცა მომგებიანი იყო. აი მაგალითად უკვე პოსტსაბჭოთა პერიოდის ყარაბაღის კონფლიქტი რუსეთისთვის მომგებიანი იყო მივალთ აქამდე ვთქვათ. აი 1905 წელს პირველი ხოცვა-ჟლეტვა, ისტორიაში პირველი ხოცვა-ჟლეტვა რომ მოხდა სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის, იყო ძალიან საყოფაცხოვრებო დონეზე განვითარდა ეს საყოფაცხოვრებო რა, ანუ ადგილობრივი ინციდენტი იყო რა, ბაქოში სომეხმა ბადრაგმა შემთხვევით თუ არა შემთხვევით მოკლა აზერბაიჯანელი პატიმარი ტყუის გასროლით და ანუ ამან გამოიწვია ჯერ ბაქოში დაიწყო ხოცვა-ჟლეტვა, მერე შუშაში, ანუ ყარაბაღის მთავარ ქალაქში, მერე თბილისში მაიდანი რო არის ხა თათრის ბაზარს ეძახდნენ იმას და ის იყო ასე რომ ვთქვათ აზერბაიჯანული და იქ იყო ბარიკადები და ტყუებს ესროდნენ ერთმანეთს 1905 წელს ანუ 1905 წელს მიმდინარეობს რუსეთის რევოლუცია და მეფს რუსეთის ხელისუფლება ძალიან დასუსტებული არის ამ დროს სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი პოზიტიური როლი ითამაშეს ქართველებმა ამ კონფლიქტში ქართულმა სოციალ-დემოკრატებმა კერძოდ აი ამ სოციალ-დემოკრატებს, რომლებიც რევოლუციონერები იყვნენ, უნდათ რომ მთელი ეს მუხტი წარმართულიყო მეფის რეჟიმის წინააღმდეგ, ხო? და როცა ესენი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და ერთმანეთს დახოცვა და დაიწყეს სომხებმა და აზერბაიჯანელებმა, ქართველებმა ჩათვალეს, რომ ესენი უნდა გაეშველებინათ, რათა ეს მთელი ენერგია მიმართულიყო რეჟიმის წინააღმდეგ. ამიტომ სოციალ-დემოკრატების, ქართული სოციალ-დემოკრატების დელეგაცია მივიდა მეფის ნაცვალთან, ილარიონ ვორონცოვ-დაშკოვთან და მას უთხრა სამი ოპცია შესთავაზა მოქმედების. ერთი რომ თქვენ თვითონ გამოხვალთ და ჩააყენებთ პოლიციურ ჯარებს და ამ ხალხს გააჩერებთ. მეორე თუ ამის თავი არა გაქვთ, იმიტომ რომ იმდენად დასუსტებული ხართ, ჩვენ მოგვეცით 500 თოფი და ჩვენ ჩავდგებით და ჩვენ გავაშველებთ ამათ. და თუ არცეც არიზავთ, მესამე ოპცია არის, რომ ჩვენ საჯაროდ ვიტყვით, რომ ეს შეთავაზება გაგიკეთეთ და თქვენ გახართ აი ამ შეტაკებების უკან და წარმოიდგინე როგორი დასუსტებული იყო მეფის ხელისუფლება, რომ რევოლუციონერებს რევოლუციის მიმდინარეობისას მისცა 500 თოფი იმისთვის, რომ შეეჩერებინათ ეს ხოცვა-ჟლეტვა ქართველებმა მართლა გააჩერეს 1905 წელს, მაგრამ ყოველ ჯერზე იმის მერე 1917 წელს როცა რუსეთში მეორე რევოლუცია მოხდა, ხო? ამ დროს აი 1918 წლის გაზაფხულზე მარტში ბაქოში იყო აზერბაიჯანელების ხოცვა-ჟლეტვა სომხების მხრიდან მერე და გამოყარეს თათრები, ანუ მუსლიმები გამოყარეს მთლიანად ბაქოდან. მერე როცა თურქული ჯარების დახმარებით 18 წლის სექტემბერში აზერბაიჯანელები ბრუნდებიან უკან, უკვე პირიქით სომხების პოგრომები იწყება
ბაქოში და მთელი ეს 18-20 წლების მანძილზე სხვადასხვა რეგიონებში, სადაო რეგიონებში, სომხებსა და აზერბაიჯანელებს შორის ხოცვა-ჟლეტვა აბსოლუტურად არ გაჩერებულა. აი თან ჩვენ რუკას უნდა შევხედოთ ხა რაღაც აუდიტორიაში არა ვართ რომ რუკა ვაჩვენო, მაგრამ სადაო ხა ჩვენ ყარაბაღი ყველამ ვიცით, ხო, რომ ყარაბაღში იყო სადაო ტერიტორია. ყარაბაღი არის, რა ვიცი, სომხების არის როგორც იერუსალიმი და ახლობით ეგეთ რაღაცა და რატომ? ამას აქვს მნიშვნელობა, რატომ არის ეს ტერიტორია ძალიან მნიშვნელოვანი. აი ჩვენ ხო თქვით რომ მე-11 საუკუნიდან მოყოლებული სომხებს სახელმწიფო არ ქონიათ კავკასიის ტერიტორიაზე, მაგრამ ყარაბაღის მთებში ბოლომდე შენარჩუნდა პატარა სომხური სათავადოები. ეს ფაქტობრივად პოლიტიკური ერთეული არც ყოფილა რაღაცა სამთავრო და ისტორიულ მეხსიერებაში მაინც არის რომ ესეთი რაღაცა იყო. ხო, სათავადოები არის შენარჩუნებული, აი სომხური ტერმინები არის მელიქი თავადი, ნახარარი ნიშნავს აზნაურს, ან მელიქების და ნახარარების ხელისუფლება იყო ამ ყარაბაღის მთებში და თუ სადმე შენარჩუნა კავკასიის ტერიტორიაზე სომხური იდენტობა, ეს იყო პირველ რიგში ყარაბაღის ტერიტორიაზე. და შემდეგ აი უკვე როგორ პროცესი გვაქვს იცი რომ თუ თქვათ აი მე-11 საუკუნიდან მე-19 საუკუნემდე მუდმივად კლებულობს სომხური მოსახლეობა და მუდმივად იზრდება მუსლიმური, აი მე-19 საუკუნიდან როცა რუსეთი შემოდის კავკასიის ტერიტორიაზე და იწყება გაუთავებელი ომები რუსეთსა და სპარსეთს, რუსეთსა და ოსმალეთს შორის. აი ყოველი ომის შედეგი არის ის რომ მუსლიმური მოსახლეობა ტოვებს სამხრეთ კავკასიას და პირველ რიგში ამ ისტორიულ სომხურ ტერიტორიებს და სომხური მოსახლეობა შემოსახლდება ოსმალეთიდან და სპარსეთიდან. ამიტომ დემოგრაფია იცვლება მთელი მე-19 საუკუნის მანძილზე და მე-20 საუკუნის დასაწყისში და აი უკვე სადღაც აი პირველი რესპუბლიკების პერიოდისთვის 1918 წლისთვის ყარაბაღში მოსახლეობის 80% ფაქტობრივად სომეხი არის და მხოლოდ შუშაში არის აზერბაიჯანული მოსახლეობის უმრავლესობა, თორე დანარჩენ ყარაბაღის ტერიტორიაზე უმრავლესობა სომხები არიან. მაგრამ ყარაბაღს აქვს ესეთი სომხების არახელსაყრელი გეოგრაფია. რო შევხედოთ ყარაბაღის სომხეთი თქოს გვერდი-გვერდ არის, ხო? მაგრამ ყარაბაღსა და სომხეთს ანუ დღევანდელ სომხეთის სახელმწიფოს ყოფს დიდი მთები. ამიტომ ისტორიაში გზები არ ყოფილა გადასასვლელი, ხო და როცა იმპერიამ შექმნა ადმინისტრაციული დაყოფა, ხო იქ იმპერია არ ეთვალისწინებს რაღაცა ისტორიულ ტერიტორიებს, დემოგრაფიას, ანუ იმპერიისთვის მნიშვნელოვანი და მთავარი არის რომ ეკონომიკურად და ინფრასტრუქტურულად ეფექტურად იმართოს კოლონიური ტერიტორია, ხო? და ამიტომ ეს ყარაბაღი მიეკუთვნა ელიზავეტპოლის, ანუ განჯის გუბერნიას, ანუ აზერბაიჯანულ გუბერნიას მიეკუთვნა სულთა გეოგრაფიული ფაქტორის გათვალისწინებით. და შემდეგ იგივე არგუმენტით აი ბრიტანელები რო იყვნენ შემოსულები 1918-19 წლებში ბრიტანელებმაც აზერბაიჯანელებს დაუტოვეს ეს ტერიტორია და შემდეგ უკვე ბოლშევიკებმაც აზერბაიჯანელებს დაუტოვეს, იმიტომ რომ ეკონომიკური თვალსაზრისით გამო აი თქვათ მე-19 საუკუნეში შენ თუ გინდოდა ერევნიდან რომ ყარაბაღში მოხვედრილიყავი, ან უნდა გადასულიყავი საცალფეხო მთის ბილიკებით და ცხენით ესეთ ანუ ახლა ეკონომიკა ეგრე არ ფუნქციონირებს საცალფეხო ბილიკებით და ცხენებით იმოძრაო და თუ გინდოდა რკინიგზით ჩასულიყავი ერევნიდან უნდა წასულიყავი თბილისში, თბილისიდან განჯაში და მერე განჯიდან ჩასულიყავი ყარაბაღში. ხო და შემოვლითი გზა უნდა გაგიარა. შემოვლითი გზა და ანუ ეს ამ განჯას პირდაპირ ებმის ეს ყარაბაღი, აი ეს ლაჭინის კორიდორი და მე ხა მეორე გზაც გაიყვანეს მე ხო ეს არის უკვე საბჭოთა პერიოდში გაკეთებული საბჭოთა ანუ ლაჭინის საბჭოთა პერიოდში გვიან საბჭოთა პერიოდში გაკეთებული და უკვე ეს მეორე გზა პოსტსაბჭოთა პერიოდში ქელბაჯარზე გამავალი გზა მე პოსტსაბჭოთა პერიოდში გაიყვანეს სომხებმა ხო და ანუ ეს არის მაგრამ ეს ჩვენ ვიცნობთ რაღაც სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტი თითქოს რაღაცა ყარაბაღის შესახებ არის. არ არის მხოლოდ ეს ყარაბაღი, ანუ ანალოგიური კონფლიქტი იყო ზანგეზურზე. ზანგეზური მაყურებელს რო უთხრათ, აი სომხეთის რუკას ქვემოთ რო პატარა კუდი აქვს, რომელიც ესაზღვრება ირანს. აი ეგ არის ზანგეზური
ესე რომ ვთქვათ, თურქული ტერმინი არის, სომხებმა სიუნიქს ეძახიან, აი სიუნიქის ტერიტორიაც, სადაც ასევე შერეული იყო მოსახლეობა, სადაც 50-50-ზე იყო დაახლოებით. ნახჭევანის ტერიტორია, რომელიც დღეს ნახჭევანის ავტონომიური რესპუბლიკა არის აზერბაიჯანის სახელმწიფოს შემადგენლობაში, ნახჭევანს ჰქონდა მცირე მუსლიმური უპირატესობა, დაახლოებით 60-40-ზე იყო აზერბაიჯანელების სასარგებლოდ, აი მე-20 საუკუნის დამდეგისთვის. და მაგრამ ნახჭევანი ებმოდა ეკონომიკურად და გეოგრაფიულად ერევანს, ერევნის გუბერნიას. აი, ანუ სარკინიგზო ხაზები მნიშვნელოვანია ეკონომიკის ფუნქციონირებისთვის, განსაკუთრებით 19 საუკუნეში, მე-20 საუკუნის დასაწყისში. ამიერკავკასიაში იყო რკინიგზის ორი ხაზი, ერთი იწყებოდა ბათუმში და გადიოდა ბაქომდე და მეორე ხაზი იყო თბილისიდან ქვემოთ გაივლიდა ერევანს და ერევნიდან ჩადიოდა ჯულფაში. ჯულფა არის ნახჭევანის ქალაქი. ხო, ანუ ერევნის რკინიგზაზე იყო ნახჭევანი ჩამოკიდებული. ამიტომ ერევნის გუბერნიაში შედიოდა ნახჭევანი, ამიტომ ბრიტანელებმაც სომხებს დაუტოვეს ნახჭევანი, მაგრამ რადგანაც აზერბაიჯანული უმრავლესობა იყო იქ შედარებით. იქ 1919 წელს აზერბაიჯანელმა აჯანყებები მოაწყეს და ფაქტობრივად გავიდნენ სომხეთის იურისდიქციიდან და მერე უკვე აი რუსეთ-თურქეთის 1921 წელს რუსეთმა თურქეთმა ხო გაინაწილეს სამხრეთ კავკასია მოსკოვისა და ყარსის ხელშეკრულებებით, ხო? აი ამ ხელშეკრულებებში თურქებმა ათათურქმა დაალობირა აზერბაიჯანელები და ჩაიდო პირობა, რომ ნახჭევანი იქნებოდა აზერბაიჯანის ავტონომიური რესპუბლიკა. ანუ თურქების დამსახურება, ანუ აზერბაიჯანელების ბრძოლისა და თურქების დამსახურება არის, რომ აი ეს ანკლავი რომელსაც ტერიტორიული კავშირი არ აქვს აზერბაიჯანთან, ნახჭევანი არის აზერბაიჯანის სახელმწიფოს შემადგენლობაში. ანუ გადაცემის დასაწყისში ვთქვი, რომ ერევანიც იყო ერთგვარად ძალიან შერეული, აი ქალაქ ერევანში, როცა სომხეთის დამოუკიდებლობა გამოცხადდა 1918 წელს, ეს იყო დიდი სოფელივით იყო ერევანი, 30,000 კაცი ცხოვრობდა, მაგრამ ამ ქალაქში უმრავლესობა იყვნენ მუსლიმები. სომხები არ ყოფილან უმრავლესობა. ანალოგიურად კონფლიქტის წყარო იყო კერა უпроსწორად. კონფლიქტის კერა იყო ყარსი, ხო, რომელიც თქვათ ისტორიულად რაღაც სომხური ტერიტორია, რომელიც შემოიერთა რუსეთმა 1878 წელს რუსეთ-თურქეთის ომის შედეგად და ამ ყარსი ანუ აზერბაიჯანს არანაირად არ ესაზღვრება, მაგრამ მუსლიმური უმრავლესობა ცხოვრობს. ანუ ფაქტობრივად ყველაფერი იყო სადაო, არაფერი არ ყოფილა სადაო რეგიონი გამოდის თლიანად. ხო, ახლა აღარაფერს ვამბობ, რომ სომხეთ-საქართველოს შორის ლორე იყო, ახალქალაქი იყო, აზერბაიჯან-საქართველოს შორის ზაქათალის ოკრუგი, აი ისტორიული საინგილო, ჰერეთი, აი დღეს რაც არის ზაქათალის, ბელაქანის და კახის რაიონი, სადაც ქართველებიც ცხოვრობენ, ყარაიაზის ველი საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის, სადაც აი ეს კარიჯის საქართველოს კამპანია რო ჰქონდათ კონცეფტს, ყარაიაზის ველზე არის სწორედ ეს კარიჯის საეკლესიო კომპლექსი, მოკლედ აი ეს მთლიანად ეს არის სადაო. ერთი კიდევ კონტექსტისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ ცოტა რომ გავცდეთ სამხრეთ კავკასიას, მოკლედ 1555 წელს ირანსა და პროფესორ სპარსეთი იყო მაშინ არ ერქვა სპარსეთსა და ოსმალეთს შორის დაიდო ამასის ზავი. ამასის ზავმა სამხრეთ კავკასია გაყო შუაზე. ნუ პირდაპირ ლიხის ქედზე გავიდა ეს გავლენის სფეროები, ანუ აქ აღმოსავლეთ საქართველოს იყო სპარსეთის დომინაცია, დასავლეთ საქართველოს იყო ოსმალეთი და ანალოგიურად გაიყო სომხეთიც. და აქედან ამის შემდეგ ჩამოყალიბდა დასავლეთ სომხეთი და აღმოსავლეთ სომხეთი. ანუ დასავლეთ სომხეთი ეგრეთ წოდებული თურქეთის სომხეთი, ანუ ოსმალეთის სომხეთი, აღმოსავლეთ სომხეთი სპარსეთის სომხეთი. ეს სპარსეთის სომხეთი 1827 წელს რუსეთმა წაართვა სპარსეთს და სპარსეთის სომხეთი გახდა რუსეთის სომხეთი. ხო, რომლის ტერიტორიაზეც დღეს აღმოცენდა სომხეთის რესპუბლიკა. აი სომხებისთვის, აი დასავლეთ სომხებისთვის კულტურული, პოლიტიკური, ეკონომიკური საგანმანათლებლო ყველანაირი ცენტრი იყო კონსტანტინოპოლი, ანუ დღევანდელი სტამბული. ანუ
იმის ტერიტორიაზე კი არ იყო, სომხეთის ისტორიულ ტერიტორიაზე კი არ იყო ეს ცენტრი, არამედ სტამბული. აი, იქ გაიშალა მთელი ინტელექტუალური და კულტურულ საგანმანათლებლო და ეკონომიკური მოღვაწეობა სომხებისა. ხოლო აღმოსავლეთ სომხებისთვის არ იყო ერევანი ცენტრი, არანაირი ცენტრი არ იყო ერევანი, იყო თბილისი. ანუ თბილისში იყო მთავარი სემინარიები, მთავარი ბიბლიოთეკები, თეატრები, გაზეტები, მთავარი სომხური პარტია, დაშნაკ ცვიტვინი, ყველაზე დიდი პარტია თბილისში დაარსდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი, როცა 1918 წელს გამოცხადდა სომხეთის, საქართველოს და აზერბაიჯანის დამოუკიდებლობა, ჯერ დავიწყოთ იმით, რომ სამივე თბილისში გამოცხადდა. და მე ის რომ სომხეთის მთავრობის წევრები იყვნენ თბილისელები სულ. ფაქტობრივად ყველა თბილისელი იყო, აი, სომხეთის მთავრობის თავმჯდომარე ლიდერი, პრემიერ-მინისტრი, რა თქმა უნდა, ის დაარქვით, ალექსანდრ ხატისიანი იყო თბილისის მერი. ანუ სანამ სომხეთის ლიდერი გახდებოდა, იყო თბილისის მერი ეს კაცი, ხო? და მათთვის ერევანი იყო უცხო ქალაქი აბსოლუტურად. თბილისი იყო მათთვის, რა ვიცი, სამშობლიური ქალაქიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აი მერე ხდება უკვე საბჭოთა ოკუპაცია 1920-21 წლებში და საბჭოები ყველას აძლევენ რაღაცას, არავის არ აძლევენ ყველაფერს და ფაქტობრივად კონფლიქტის და ნაციონალიზმის საფუძველს და ძირს არ აგვარებენ. ხო? და უბრალოდ იგივეს რასაც მეფის რუსეთი აკეთებდა, რომ ანუ აი ამ ძალით აშორიშორებენ და აზავება, ანუ დაყავიდა იბატონოს პრინციპით, ცდილობენ რომ ერთმანეთთან კონფლიქტი ქონოდათ. იცი როგორი რაღაცა არის, რომ აი ამ დროს უკვე მათ შიდა კონფლიქტი აღარ აწყობთ, იმიტომ რომ მათ უნდა ააშენონ, აი თუნდაც აი გავიხსენოთ ხა გინდა 20-იანი წლები გავიხსენოთ, გინდა 80-იანი წლების ბოლო გავიხსენოთ. ხო, 80-იანი წლების ბოლოს ყარაბაღის კონფლიქტი რო დაიწყო 1988 წელს, ამ დროს გორბაჩოვის ინიციირებული პერესტროიკა მიდის და პერესტროიკის სრულობისას გორბაჩოვს საფრთხე რომ შემოენგრევა ეს ქვეყანა ხელში. ანუ ისე მოსუსტდა ცენტრი კრემლი და როგორც კი მოსუსტდა კრემლი, მაშინვე იწყება კონფლიქტი. და გორბაჩოვს ეს არ აწყობს. ყველანაირად ცდილობს რომ გააჩეროს, იმიტომ კი არა რომ რაღაცა ყარაბაღზე განსაკუთრებული სენტიმენტი აქვს ან სომხებზე ან აზერბაიჯანელებზე, არა. ყარაბაღი თუ აფეთქდა და აი რაღაცა სტატუს კვო ცვლილება თუ დაიწყო, თვითონვე ამბობდა პოლიტბიუროს ხდომაზე, რომ 19 კერა არის საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და ახლა ყველაფერი თუ აფეთქდა, მთელი პერესტროიკის პროექტი დამენგრევა და მთელი იმპერია დაიშრება და ასე შემდეგ. ამიტომ მას არ აწყობდა რომ ეს აფეთქებული იყო 1988 წელს, მაგრამ რო აფეთქდა ეს, მე იმპერია დაიშალა. მე აი ამის შემდეგ უკვე რუსეთს აწყობს რომ ეს კონფლიქტის კერა იყოს და თვითონ იყოს იქ არბიტრი და ამ არბიტრობით ორივე მხარეს აშორიშო, ანუ ორივე მხარეზე ინარჩუნებდეს გავლენას. აი ერთი ეპიზოდი ეს ხო არ არის ერთადერთი კონფლიქტი, რომელიც შემორჩა საბჭოთა კავშირში. ჩვენ გვაქვს ტერიტორიული პრობლემები, ოკუპირებული ტერიტორიები, დარჩა მთიანი ყარაბაღის პრობლემა, იქ ტრანსნისტრიის ამბავი, ანუ თითქოს საბჭოთა კავშირის დაშლამ ნაღმები დატოვა ამ ტერიტორიებზე. რჩება ესეთი შთაბეჭდილება, რომელიც შემდეგ უკვე თავისი ინტერესებისთვის, რა თქმა უნდა, შეიძლება თავიდანვე ესეთი გათვლა არ იყო, რთულია რომ გათვალა, მაგრამ შემდეგ უკვე თავისი ინტერესებისთვის გამოიყენა და დღემდე კონტროლის მექანიზმად იყენებს, ჩვენზეც, სომხეთ-აზერბაიჯანზეც იყენებდა და მოლდოვაზეც შესაბამისად იყენებს. კი, აბსოლუტურად. გეთახმები ხა 1920-იან წლებში რაღაცა ნაღბი ჩადოდა, სტალინმა 70 წლით ადრე იცოდა რა მოხდებოდა და რაღაცა ნუ ეს სიგიჟე არის. ანუ სხვა პროცესები მიდის 1920-იან წლებში, მაგრამ მე როგორც კი სიტუაცია ვითარდება ისე რომ რუსეთი ხედავს რომ ამის გამოყენება ბერკეტად შეიძლება იმას იყენებს, ბევრად უფრო კომფორტულ მდგომარეობაში იყო ყარაბაღში რუსეთი, ვიდრე თქვათ, ანუ აფხაზეთში და ცხინვალში თუ მას უწევდა რომ თვითონ ყოფილიყო აქტორი, ხო, თვითონ ეომა,
აი აქ რაღაც არბიტრის პოზიციიდან მხარებს ასე რომ ვთქვათ დიქტატს უწევდა ორივე მხარეს. ეხლა მე ერთი ეპიზოდი მინდა კიდე ისტორიიდან გავიხსენო. აი როგორ მოხდა სამხრეთ კავკასიის, აი მაშინ ამიერკავკასიას უწოდებდნენ სამხრეთ კავკასიის ოკუპაცია. ყარაბაღში სომხებმა დააორგანიზეს აჯანყება 1920 წლის მარტში ყარაბაღის აჯანყება მოკლედ გეგმა იყო ისეთი რომ ერევნიდან გადავიდნენ სომხები სამი ასეული ყავდათ ერთ ასეულს ყარაბაღში შემავალი აღდამის უღელტეხილი უნდა დაეკავებინა მეორე ასეულს შუშაში უნდა გაენიარაღებინა აზერბაიჯანული ქვედანაყოფი მესამეს იმაში ხანკენდიში აი სტეპანაკერტი ხანკენდი ამაში უნდა განერიაღებინა აზერბაიჯანული ჯარები და ამას მოყვებოდა ის რომ გენერალი დრასტამა კანაიანი ერევნიდან გადმოვიდოდა და დაიკავებდა მთელ ყარაბაღს. ეს აჯანყება ჩავარდა ანუ რაღაც მაშინ არც სატელიტური კავშირია, არც მეილია, არც ტელეფონია, არაფერი არ არის და რაღაც კომუნიკაცია ვერ მოხდა კარგად და ჩავარდა ეს ამბავი. და აზერბაიჯანელები წამოვიდნენ მთელი ჯარები გადმოიყვანეს, ანუ ბაქო დაიცალა აზერბაიჯანელებისგან, გადმოიყვანეს მთელი ძალები ყარაბაღში არიან, აქედან ამ როგორც იქნეს გენერალი დრასტამა კანაიანი გადმოვიდა სომხეთიდან და აზერბაიჯანის ყარაბაღის ფრონტზე პირისპირ დადგნენ ესენი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა მაშინდელმა ევგენი გეგეჭკორმა ატეხა პანიკა, შეკრიბა თბილისში კონფერენცია, სადაც სომხები აზერბაიჯანელებმა მოიწვია ჩარია დასავლეთი და სასწრაფო მშვიდობიანი დარეგულირება დაიწყო ამ კონფერენციის მსვლელობაში, მაგრამ რა ხდება? ბაქო ხო დაიცალა ჯარებისგან. ამ დროს ბაქოში ბოლშევიკებმა გააკეთეს სახელმწიფო გადატრიალება და სერგო ორჯონიკიძე დაცლილ ბაქოში რკინიგზით ტყუის გაუსროლად შევიდა და დაიჭირა ბაქო. ეხლა შეხედა როგორი მდგომარეობა არის. ამ დროს აზერბაიჯანის სომხური ჯარები სრულად არის მობილიზებული ყარაბაღის ფრონტზე. ესენი რო შეთანხმდნენ და თქვან რომ მოდი ახლა გავუბრუნდეთ და ორივე ერთად გავათავისუფლოთ ბაქო, იმიტომ რომ ქართული ჯარების მობილიზებულები არიან, ან ბაქოს მერეს წითელი ჯარები წამოვიდნენ საქართველოს დასაპყრობად. აი სამივე ქვეყნის ჯარი რო წავიდეთ და ბაქოში დავარტყათ ორჯონიკიძეს, წითლებს არ ყავდათ იმდენი ძალები ბაქოში რომ გაეძლოთ. და ნუ თავისუფლად შეიძლება და მათი გაყრა თუ სამივე რესპუბლიკის ჯარი მოახერხებდა ამაზე შეთანხმებას. არც კი უფიქრია ვინმეს ეს. უფრო მეტიც ყარაბაღის უბრალოდ ყარაბაღის აზერბაიჯანელმა გუბერნატორმა სულთანოვმა თავი გამოაცხადა აზერბაიჯანის რევკომის რევოლუციური კომიტეტის თავმჯდომარეს. ანუ განუდგა დამოუკიდებელი აზერბაიჯანის ხელისუფლებას და საბჭოთა ხელისუფლების წარმომადგენელი დაირქვა. და ამ მომენტიდან მოყოლებული სომხები და აზერბაიჯანელები შევიდნენ ერთმანეთთან კონკურენციაში, ანუ ვინ უფრო ასე ამოუნებდა რუსებს და ვინ მიიმხრობდა თავის მხარეზე რუსებს. ხო? ანუ სიძულვილი იმდენად დიდი იყო ამის თქმა მინდა რომ ანუ დამოუკიდებლობაზე მაღლა იდგა ერთმანეთისადმი ეს სიძულვილი და რაც ახლა ჩვენ მე აი ახლა ვთქვა ამას ფაშინიანი ამას ცulis ეს არის რევოლუციური მოვლენა სომხეთის ისტორიაში, იმიტომ რომ აი 1990-იან წლებიდან მოყოლებული ვინც არ უნდა ყოფილიყო სომხეთის და აზერბაიჯანის ლიდერი ჩავიდოდნენ ხოლმე მოსკოვში, ან ბოლო წლებამდე ესე იყო, ჩავიდოდნენ მოსკოვში, ჩაიყენებდნენ შუაში რუსეთის პრეზიდენტს, ეს გინდა ელცინი ყოფილიყო და გინდა პუტინი და აი ასხავდნენ ხოტბებს, რომ თითქოს აი ეს რუსეთის გარეშე ვაი და რა გვეშველება და რუსეთი რა კარგია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რუსეთი იყო ერთგვარად არა მხოლოდ ან ფასილიტატორი კი არ იყო, არამედ აკონტროლებდა ამ კონფლიქტის მეშვეობით ორივე მხარეს. აი მაგალითად რომ ვთქვათ, ხო? 2016 წელს აზერბაიჯანი 4 დღით მიუშვეს ყარაბაღში. 4 დღით აზერბაიჯანმა რაღაც მქონე ერთი სოფლის დაკავება მოახერხა. მაშინ ანუ სერიოზული წარმატება არ ქონია. ეს ჯერ კიდევ სერჟ სარქისიანის ხელისუფლება არის. ამას რა უძღოდა წინ? სერჟ სარქისიანმა გახსნა გარეგინ ნჟდეს ქანდაკება. გარეგინ ნჟდე ვინ იყო?
გარეგინ ჟდე არის დაახლოებით სომეხი, ანუ ქაქუცა ჩოლოყაშვილის სომხური ეკვივალენტი, ასე რომ ვთქვათ, ესეთი საველე ლიდერი, სომეხი ნაციონალისტი, რომელიც 1921 წელს აუჯანყდა საბჭოთა ხელისუფლებას, ჯერ სომხებმა ერევანი დაიკავეს, იმიტომ რომ ეს ხდება თებერვალ მარტში, როცა საბჭოთა ჯარები თბილისში არიან, იერიშზე წამოსულები და ერევანი დაცლილია და ამ დროს ერევანში დაშნაკებმა აღადგინეს სომხეთის დამოუკიდებლობა. და მე თბილისიდან რომ მოbrunდნენ თბილისის დაკავების შემდეგ რომ მოbrunდნენ ეს საბჭოთა ჯარები, ერევანი დაიბრუნეს, მაგრამ ეს ჟდე 6 თვე გამაგრებული იყო სიუნიქში, ან ზანგეზურში იგივე. მე მოუწია ამასაც ემიგრაციაში წასვლა და მე უკვე ვერმახტში, ანუ ნაცისტურ გერმანიის არმიაში იყო და იბრძოდა ბოლშევიკების წინააღმდეგ. ანუ ეს სომხებისთვის ეს არის ნაციონალისტი პატრიოტი კაცი, ხოლო რუსებისთვის ეს არის ანტირუსი, ფაშისტი, ნაცისტი, ხო? და აი სერჟ სარქსიანი, რომელიც იყო სრულიად პრორუსი ლიდერი, ამან გახსნა ჟდეს ქანდაკება, რამაც რუსეთში გამოიწვია ძალიან მწვავე რეაქცია. ამიტომ სამხრეთ კავკასიას ვერ ისწავლი და ვერ გაიგებ კონფლიქტებს და პოლიტიკასაც ვერ გაიგებ, თუ ისტორია არ იცი. ხო, ამან გამოიწვია გამწვავება და მიუშვეს ეს 4 დღიან ომზე, ალიევი მიუშვეს, ეს იყო კაცრი გაფრთხილება სომხებისთვის, რომ თქვენ ახლა ესე თუ მოიქცევით, ცულს მოვიტან ცუნცულასა რომ ეტყვიან, ხო? რომ ანუ ჩვენ კი არ დაგარტყავთ ხა ქართველებს პირდაპირ ემუქრებიან, ხო? თუ ცუდად მოიქცევით, შემოვიჭრებით, ამას ვიზავთ, იმას ვიზავთ. არა, სომხეთ-აზერბაიჯანის შემთხვევაში მთელი ამ 30 წლის მანძილზე 90-იან წლებიდან მოყოლებული იყო ისე, რომ ცუდად თუ მოიქცევით, სომხებს ეუბნებოდნენ, აზერბაიჯანელებს მოუშვებთ თქვენზე. მერე უკვე 2018 წელს პაშინიანი მოდის ხელისუფლებაში. ხო, აი სანამ მივალთ თანამედროვე მომენტამდე აუცილებლად უნდა გავიაროთ ყარაბაღის კონფლიქტის რა მნიშვნელობა ჰქონდა და როგორ დასრულდა ის კონფლიქტი რაც იყო, მაგრამ ასევე თუ შეგვიძლია შევაჯამოთ ისტორიულ ჭრილში საქართველოს როლი რა იყო კავკასიაში, იმიტომ რომ თითქოს დამოუკიდებლობა აქ გამოაცხადეს კავკასიის სამივე სახელმწიფომ, ანუ რაღაც თითქოს რაღაც ცენტრი იყო, ხო, რეგიონული, ასე ვთქვათ და რო შევაჯამოთ, რა როლი ჰქონდა საქართველოს. და რელევანტურია თუ არა ეს როლი დღეს? ხო. ფაქტობრივად რუსეთის ამ სახით შემოსვლა სამხრეთ კავკასიაში, ესეთი იოლი შემოსეირნება ვერ მოხდებოდა, რომ არა საქართველოს, ხო? ჯერ გიორგიევსკის ტრაქტატი, მერე გიორგი მე-12-ემ ხელახალი ხელშეკრულება გაუფორმა რუსეთს, სადაც ვთქვათ შიდა სუვერენიტეტიც გადასცა და რუსები რომ დამკვიდრდნენ თბილისში, ანუ აი ამ ანექსიის შემდეგ, როცა გააუქმეს კავკასეთის სამეფო, რომ დამკვიდრდნენ, მე უკვე ოპერირება, ანუ მთელ რეგიონში ადვილი იყო. და ამას მოყვა მე, ანუ როცა კავკასიის ცენტრი გული თბილისი გიჭირავს, მე უკვე იოლი არის სომხეთსა და აზერბაიჯანზე გავლენის გავრცელება, ეს ერთი. მეორე რომ თბილისი იყო კვანძი, სადაც თქვათ მე-19 საუკუნეში, მე-20 საუკუნის დასაწყისში არც ავიაცია არის განვითარებული, არც ავტოგადაზიდვები, ხო? და ნუ რკინიგზა და პორტი. რკინიგზა და ზღვა არის მთავარი საშუალება გრძელი ტრანსპორტირების. რკინიგზა რკინიგზა საქართველოზე გაივლის სომხეთისთვისაც და აზერბაიჯანისთვისაც და საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა სამხრეთ კავკასიაში, რომელსაც გასასვლელი აქვს ზღვაზე. შესაბამისად, სომხეთი და აზერბაიჯანი ძალიან დამოუკიდებულები არიან საქართველოზე. ეს ერთი. მეორე, რადგანაც ქართველ სომეხთა და ქართველ აზერბაიჯანელთა ხოცვა-ჟლეტები არ მომხდარა, მაინც საქართველო იყო ნეიტრალური მხარე. მაგალითად რო გამოცხადა ამიერკავკასიის კომისარიატი 1917 წელს, მე ამიერკავკასიის ფედერაცია 1918 წელს, ამიერკავკასიის სეიმი, ანუ პარლამენტი. ამ ყველაფრის თავმჯდომარეები ყოველთვის იყვნენ ქართველები. იმიტომ რომ სომეხი არ დაუშვებდა აზერბაიჯანელების თავმჯდომარეობას, აზერბაიჯანელები არ დაუშვებდნენ სომხების თავმჯდომარეობას. პირველ რესპუბლიკებში ყველა კავკასიური კონფერენცია გაიმართა თბილისში. თბილისი იყო ამიერკავკასიის მთავრობის, ანუ ადგილი
სადაც ეს ისხდა ხო მეფის ნაცვლის სასახლეში და შემდეგ უკვე თუნდაც საბჭოთა სოციალისტური ფედერაციული რესპუბლიკის ცენტრიც თბილისი იყო, რომელიც 1922-დან 1936 წლამდე არსებობდა. ამიტომ ეს არის ეს იყო შემკრები და ქართველები იყვნენ სომხებს აზერბაიჯანელებს შორის მედიატორებიც. რასაკვირველია ეს ფუნქცია საქართველოს პოსტსაბჭოთა პერიოდში აღარ აქვს, იმიტომ რომ ის ძალა, წონა საქართველოს ნამდვილად აღარ აქვს. ერთადერთხელ მოხდა რომელი წელი იყო 2021 თუ არ ვცდები, როცა სომხეთის და აზერბაიჯანის საგარეო საქმეთა მინისტრები შეხვდნენ თბილისში. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მაშინ დარჩიაშვილი იყო საგარეო მინისტრი მედიატორობით. და იყო რაღაცა მედიაციის სუსტი მცდელობები იმ ერთი წლის განმავლობაში ძნელია ჩარევა ამ კონფლიქტში, ანუ ობიექტური მოცემულობა არის, ხო მე მქონე გამომიცდია ჩემ თავზე თუ შეიძლება პირადი ისტორია მოყვა. ოქსფორდის უნივერსიტეტში როცა ვმუშაობდი 2018 წელს აღინიშნებოდა ამ კავკასიის რესპუბლიკების 100 წლის თავი და დავგეგმეთ პანელური დისკუსია, მე უნდა მელაპარაკა საქართველოსზე ერთ თურქ მეცნიერს უნდა ელაპარაკა აზერბაიჯანზე, ხოლო ერთ ბრიტანელს, რომელიც სომხეთზე არის სპეციალიზებული, უნდა ელაპარაკა სომხეთზე და რაღაც გადაუდებელი სამედიცინო პრობლემა შეექმნა იმ ბრიტანელ მეცნიერს, რომელსაც სომხეთზე უნდა ელაპარაკა და ასე მე დამვალდა, ასე რომ ვთქვათ, მელაპარაკა როგორც საქართველოსზე, ასევე სომხეთზე. და იქ ახლა აუდიტორია არის შეკრებილი. და ვილაპარაკე ჩვეულებრივად ხლა სომხეთზე რა და იქ რაღაცა დამესიონენ აზერბაიჯანელები, ვინც აუდიტორიაში იყო და ატყდა ერთი გაცხარებული კამათი ამბავი და ახლა გავიდა აქედან 1-2 დღე ოქსფორდში ვარ, ამ ოქსფორდის მთავარ ქუჩაზე, ჰაი სტრიტზე. და ვიღაცა ხალი გახარებული სახით მორდის ჩემთან და სომხურად მელაპარაკება რაღაცას. და მეთქვი, ბოდიში არ ვიცი ეგენა თქო და რას ამბობ შენო კაცო, სომეხი არ ახარო? არა მეთქი რა გეკადრებათ ქართველი ვარ თქო და უიო რა კარგად ლაპარაკობდიო იმ დღეს სომხეთზეო მეგონაო რომ შენო სომეხი იყავიო და გამეცინა არა და არაფერი არ მეთქვას განსაკუთრებული უბრალოდ იმ ადამიანს ეს სიამოვნა რომ მე აზერბაიჯანელები დამეტაკნენ და მე ვიცავდი რაღაცა ამ სომხურ საკითხს, მაგრამ აქედან გავიდა 1 თვე და თბილისში ვიყავი 1 თვე თუ 2 თვე აქ თბილისში ვიყავი აღმოსავლური პარტნიორობის სამოქალაქო ფორუმზე keynote speaker-ი, ანუ მთავარი მომხსენებელი. და ამ პანელს ხელმძღვანელობდა აზერბაიჯანელი ხალი. მოხსენებას ვაკეთებდი მე, სომეხი არ იყო არავინ და დამსწრებში იყვნენ სომხები. და რაღაცა ვილაპარაკე და მოკლედ ახტნენ სომხები, დემონსტრაციულად დატოვეს დარბაზი, გაბრაზდნენ ესა ისა და ამ პოლონელი კაცი იყო ამ პანელური დისკუსიის ორგანიზატორი და გაკვირვებული იყო რომ ბექაო გისმენდიო რას ლაპარაკობ და არაფერი ცუდი არ გითქვამსო და რა ვერ არ შეგიძლია რომ მითხრაო რომ რატო გაბრაზდა ეს ხალხი და რატო გაიქცაო აქედან და მეთქი welcome to South Caucasus ხო და ანუ რის თქმა მინდა ამითი რომ შენ შეიძლება რაღაც არაფერი სენსიტიური არ თქვა, მაგრამ რო ერევი ამ კონფლიქტში, იმდენად მწვავია ეს კონფლიქტი, რომ ან ერთი მხარე რჩება ნაწყენი, ან მეორე მხარე, ანუ არავინ უმადური საქმე არის, ასე რომ ვთქვათ. ან ერთ მხარეს უნდა იყო, ან მეორე მხარეს უნდა იყო რაღაცა პოლიტიკურ დონეზე რაღაცა ნეიტრალური საუბარი ამაზე, რომ აი ესე და ისე, ხო? არა, არ გამოდის ეს ამბავი. იმიტომ რომ რომელიმე მხარეს განაწყენებ და ეხლა საქართველოს არ არის რაღაცა სუპერ სახელმწიფო, არ არის არც ამერიკა და არ არის არც რუსეთი, რომელსაც განაწყენება ვერ გაუბედონ ან აზერბაიჯანელებმა, ან სომხებმა. ეს ერთ. მაგრამ საქართველოს რას საკეთებს, ასე რომ ვთქვათ, ოქროს შუალედის თამაშს ცდილობს, აი თუნდაც ეს თანამედროვე ქართული ოცნების ხელისუფლება, როგორ არის ექსპორტ იმპორტზე საქართველოს სომხეთ და აზერბაიჯანი ისევ საქართველოსზე არიან ქართულ რკინიგზაზე.
პორტებზე არიან დამოკიდებულები, ხა რო შევხედოთ რუკას, ხო? აი როგორ შეიძლება თურქეთმა მიაწოდოს აზერბაიჯანს შეიარაღება ისე რომ ამან საქართველოს ტერიტორია არ გაიაროს, ხო შეუძლებელი არის, არა? და ბუნებრივია საქართველოს ამას ატარებს. ან საფრანგეთმა როგორ შეიძლება, ან ინდოეთმა როგორ შეიძლება მიაწოდოს ერევანს შეიარაღება ისე რომ ამან საქართველოს ტერიტორიაზე არ გაიაროს. ანუ ქართული მხარის პოზიცია არის რომ ვატარებ იმასაც და ვატარებ ამასაც, ხო? რაღაცა ნეიტრალური პოზიცია. ხო, ნეიტრალური პოზიცია. და ანუ ბოლო პერიოდში ეს დიდი კონფლიქტი, რომელიც საუკუნის განმავლობაში მიმდინარეობდა, გარკვეული მოქმედებებით დასასრულისკენ მივიდა. საინტერესოა ეს ყარაბაღის კონფლიქტში როგორ დასრულდა ეს ყველაფერი. შეიძლება ჩავთვალოთ, რომ დასრულებულია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში განცხადებებიც იყო ალიევის მხრიდან, რომ სომხეთის სუვერენიტეტი ზოგადად საფრთხეს უქმნის აზერბაიჯანის უსაფრთხოებას და შეიძლება ჩავთვალოთ ყარაბაღის კონფლიქტი დასრულებული, კონფლიქტი აზერბაიჯან-სომხეთს შორის დასრულებული და რა პროგნოზები შეგვიძლია გავაკეთოთ ამ მიმართულებით? ძალიან საინტერესო კითხვა არის ეს. ანუ თუ აქამდე საერთაშორისო სამართლებრივი თვალსაზრისით აზერბაიჯანს ჰქონდა ბევრი სათქმელი, რომ ახლა ისტორიულად სომხეთია თუ არ არის სომხეთი, თუ სომხური უმრავლესობა არის, თუ რაღაცა, ხო? მაინც ახლა საერთაშორისო სამართლებრივად ეს იყო აღიარებული როგორც ყარაბაღი იყო აღიარებული როგორც აზერბაიჯანის სახელმწიფოს ნაწილი და არავის არ მოსწონს ახლა სტალინის მიერ დალაგებული საზღვრები ეს არც საქართველოში მოსწონთ, არც აზერბაიჯანში, არც სომხეთში, არც თურქეთში, მეცაც გეტყვი, არც პოლონეთში მოწონთ და არც უკრაინაში და კიდე სხვაგან ეს სტალინის მიერ დალაგებული საზღვრები. არც რუსეთში არ მოსწონთ. ხო, არც რუსეთში არ მოსწონთ. ხორტოვდებიან ნელ-ნელ. ხო და მაგრამ ცივილიზებული სამყარო 1991 წლის შემდეგ შეთანხმდა, რომ მართალია ბევრი რამე აქ არ მოგწონს, მაგრამ თანხმდებით, რომ ამ სტატუს-კვოს ვინ არჩუნოთ. ახლა თუ ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ ამ სტატუს-კვოს არ ვინ არჩუნოთ, მაშინ რა ვიცი, მეებს რა ქვია, გერმანელებს შეიძლება დანციგი, დღევანდელი გდანსკი მოუნდეთ, პოლონელებს ვილნიუსი მოუნდეთ, ის მოუნდეთ კიდე რა ქვია, ლვოვი მოუნდეთ. ხო, ზოგადად ისტორიული მიწების თემა ძალიან სახიფათო ამბავი არის. ან პანდორას ყუთი არის. ერთი საინტერესო თემა იყო, რომ რუსებმა რომ დაიწყეს საუბარი ისტორიულ მიწებზე, მონღოლეთის ყოფილი პრეზიდენტი გამოვიდა სოციალურ მედიაში და რუკა დადო, რომ რა იყო მონღოლეთის ისტორიული მიწები, ამიტომ გააჩნია რასის შორეზე წავალთ და სად წავალთ. ძალიან სახიფათო ამბავი. ხო, არა, სიგიჟე არის. ორი სახელმწიფო, რომელიც აი ამ სტატუს-კვოს 91 წლის მდგომარეობის არსებულ სტატუს-კვოს არ აღიარებდა, იყო სომხეთი და რუსეთი. სომხეთი ყარაბაღის მიმართულებით და იქ რაღაცა სომხი ნაციონალისტები ექვსვილაიეთს და ვილსონიან არმენიას, ანუ უდრო ვილსონის მიერ მათთვის მიკუთვნებულ მიწებს და ზოგი აქეთ ჯავახეთს გადმოწვდებოდა. უდრო ვილსონის მიერ მიწოდებული მიწები რას ნიშნავს? ხო, ისევ ისტორიაში მოგვიწევს. ოღონდ მოკლედ უნდა. დაბრუნება მოგვიწევს მაშინ ისტორიაში. მოკლედ 1915 წელს ხო მოხდა დაიწყო უბრალოდ სომხების გენოციდი ოსმალეთის იმპერიაში. ეს იყო სუფთა პირწმინდა გენოციდი, ანუ ამ გენოციდს თავისი ისტორიული ფესვები აქვს, რატომ მოხდა ეს გენოციდი, ამის დრო არ გვექნება, რომ ახლა ახსნათ, ცალკე გადაცემის საკითხია მე მგონი. მაგრამ მდგომარეობა იყო ისეთი, რომ გენოციდის დაწყებამდე სომხეთში ოსმალეთში იყო დაახლოებით 2.100.000 სომეხი და გენოციდის მერე არ იყო აღარავინ. ხო, ახლა აქედან რამდენი მოკვდა და რამდენი გაიქცა, არ ვიცი, მაგრამ იყო რა ეს გენოციდის საკითხი ესეთნაირად იყო. ხო და ეს ძალიან ებმის სხვათა შორის სომხეთ-აზერბაიჯანის კონფლიქტს, ეს გენოციდის თემა ძალიან ებმის, იმიტომ რომ სომეხების კოლექტიურ მეხსიერებაში ეს ორი საკითხი არის მთავარი, აი როგორც ვთქვათ, ებრაელებს ჰოლოკოსტი აერთიანებთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ისე სომხებს აერთიანებთ ეს გენოციდის თემა და ეს გენოციდი პლუს ყარაბაღი.
აი ეს ორი თემა, რაც აი სომხური იდენტობის ქვაკუთხედი იყო და იდენტობის ქვაკუთხედი იყო და ამავე დროს იყო სომხების უბედურების წყაროც, იმიტომ რომ ანუ გენოციდი თურქეთთან მიმართებით, ხოლო ყარაბაღის საკითხი აზერბაიჯანთან მიმართებით შანს, გზას, ადგილს და კვალს არ ტოვებდა გარდა იმისა, რომ სომხეთი ყოფილიყო იზოლირებული და რუსეთზე ჩამოკიდებული თავიდან ბოლომდე, ხო? ხლა რაც შეეხება ვილსონურ არმენიას, სომხეთს, ვილსონურ სომხეთს. ახლა ამ გენოციდის შემდეგ 1918 წელს ოსმალეთის იმპერია დამარცხდა პირველ მსოფლიო ომში. და აქ იყო დაპირება, დიდი სიტყვები და ამბები, რომ აი სომხეთი საბოლოოდ გათავისუფლდება, აი ამ ანტანტის გამარჯვებული ანტანტის სახელმწიფოების მხრიდან სომხეთი საბოლოოდ გათავისუფლდება ოსმალური ჩაგვრისგან, რომ შეიქმნება დიდი სომხეთის სახელმწიფო, გაერთიანდება აღმოსავლეთ და დასავლეთ სომხეთი და ასე შემდეგ. ეს აქ სერიოზულად იდგა 1920 წლის 10 აგვისტოს აი ამ გამარჯვებულ ანტანტასა და ოსმალეთს შორის ხელი მოეწერა სევრის ხელშეკრულებას. სევრის ხელშეკრულების მიხედვით უნდა შექმნილიყო ამ სომხეთის სახელმწიფო, ამ ოსმალური 6 ვილაიეთის ტერიტორიაზე უნდა შექმნილიყო სომხური სახელმწიფო, ანუ ეს ოსმალური 6 ვილაიეთი და პლუს ეს რუსეთის სომხეთი უნდა გაერთიანებულიყო. შექმნილიყო დიდი სომხური სახელმწიფო. და აი ამ დიდი სომხური სახელმწიფოს საზღვრების მოსაზღვრა დაევალა ამერიკის პრეზიდენტს უდრო ვილსონს, რომელიც არმენოფილი იყო. თუმცა რა ხდება ახლა ამ დროს 1919 წელს თურქეთის ტერიტორიაზე დაიწყო თურქეთის ომი დამოუკიდებლობისთვის. ანუ ოსმალეთის იმპერია დამარცხდა ომში მართალია. ოსმალეთის სულთანი კონსტანტინოპოლში ფაქტობრივად ტყვეობაში ყავს ანტანტას და ხელს აწერინებენ რაზეც უნდათ. მაგრამ ერთმა თურქმა გენერალმა მუსტაფა ქემალმა, რომელსაც მერე ათათურქი და ანუ იგივე თურქეთის მამა დაარქვეს, გადაწყვიტა რომ არ დამორჩილებოდა ამ ამბავს და თურქეთის არმიის ნარჩენებისგან და მოხალისეებისგან შექმნა არმია და დაიწყო თურქეთის შენარჩუნებისთვის ბრძოლა. ანუ სევრის ზავი თურქეთს მთლიანად შლიდა, ოსმალეთს შლიდა მთლიანად. რავი, დასავლეთ ანატოლია თავისი იზმირით, დღევანდელი იზმირით მაშინ სმირნა ერქვა, ბერძნებს გადაეცემოდა, კონსტანტინოპოლის საერთაშორისო ქალაქი ხდებოდა, აქეთ სომხებს მიწები გადაეცემოდა, იქით სამანდატო ტერიტორიები გადაეცემოდა ამანტანტის ქვეყნებს და თურქეთისგან რჩებოდა ანკარის გარშემო პატარა მიწა. ფაქტობრივად ეგ იყო პროექტი. ათათურქი ამას არ დაეთანხმა, შემოიკრიბა ეს ძალები და დაიწყო ომი. ეხლა დასავლეთს უკვე ანტანტას 4 წელი აქვს ნაომი ფრონტზე, 4 წლის განმავლობაში ომობდა და აღარ უნდა ეხლა თურქეთთან ამ ათათურქთან ომის გაგრძელება რაღაცა სომხების გამო, ამ ბერძნების გამო და ამის ნაცვლად თურქეთს ამყოფებს ბლოკადაში და ბერძნებს აწვდის იარაღს. რომ ბერძნების ხელით დაამარცხოს ათათურქი, ბერძნები არ არიან ეფექტურები იმ ომში და ათათურქი მათ წინააღმდეგ იმარჯვებს და ეხლა სომხებს რომ ამ ვილსონმა მიანიჭა ეს ტერიტორიები დიდი სომხეთი, ხო, თავის 6 ვილაიეთით და აღმოსავლეთ სომხეთით. კი ბატონო, ლამაზია ეს ყველაფერი, მაგრამ ამ ტერიტორიებს ათათურქი აკონტროლებს ფაქტობრივად და გათავისუფლება უნდა ამას და არავის არ უნდა ის რომ იქ შევიდეს და ათათურქს ებრძოლოს ამ ტერიტორიებისთვის, ხო? და როცა იმ უდრო ვილსონმა მოხაზა ამ დიდი სომხეთის საზღვრები, ამ დროს ერევანთან ახლოს უკვე თურქული ზარბაზნების ხმა ისმოდა. ანუ თურქებმა ათათურქმა დაიწყო ომი სომხების წინააღმდეგ, სამხედრო კამპანია სომხების წინააღმდეგ და რა მოხდა? როცა ის ერევანს მიადგა, ამ დროს საბჭოთა სომხეთმა, უბრალოდ დამოუკიდებელმა სომხეთმა ბოლშევიკებს უთხრა, რომ იმისთვის, რომ ახლა ამათმა ერევანი არ დაიკავონ და აღმოსავლეთ სომხეთშიც გენოციდი არ ჩაატარონ, ჩვენ გადმოგცემთ თქვენ ხელისუფლებას
და თქვენ დაიცავით ეს აღმოსავლეთ სომხეთი თურქების ხო თვითგადარჩენის ამბავში. იქ ხა ამ შეთანხმებაში იყო დაცული მუხლი, ისა შესული მუხლი, რომ უნდა ყოფილიყო კოლექტიური ხელისუფლება, ასე რომ თქვა 7 მინისტრიდან 5 უნდა ყოფილიყო ბოლშევიკი და 2 უნდა ყოფილიყო დაშნაკი და თუ რუსებს უნდა გაეთავისუფლებინათ რაღაცა თურქების მიერ დაკავებული ტერიტორია, რასაკვირველია რუსებმა ეს არ დაიცვეს და არც 2 დაშნაკი მინისტრი დაუნიშნავს და თურქებთან ბრძოლის მაგივრად პირველი რაც დაიწყეს ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ამ დაშნაკების დაჭერა იყო, ხო? ხო და რას ვამბობდი რომ მერე ანუ მუსტაფა ქემალის ანუ ათათურქის თურქეთმა ძალით დაიკავა ყველა ეს ტერიტორია, დაანგრია ეს სევრის ზავი და სევრის მაგივრად გაფორმდა ახალი ლოზანის ხელშეკრულება, რომელმაც გაუქმებულად გამოაცხადა სევრი, გაუთქმებულად გამოაცხადა ეს ვილსონის მიერ მოხაზული სომხეთის საზღვრები და შექმნა ახალი თურქეთი ნაცვლად იმპერიისა ერი სახელმწიფოს ტიპის ჰომოგენური თურქეთი, ისეთი როგორც ის დღეს არის, მაგრამ სომხებს ეს ქონდათ სომხ ნაციონალისტებს, რომ ანუ ის ვილსონური სომხეთი, რაც ვილსონმა მოხაზა, ეს იყო სამართლებრივი დოკუმენტი იყო, ანუ სევრის ზავის მიხედვით უნდა შექმნილიყო ეს დიდი სომხური სახელმწიფო და ანტანტის უმაღლესმა საბჭომ პრეზიდენტ ვილსონს დაავალა ამ საზღვრების განსაზღვრა. ხო და ამ კაცმა განსაზღვრა ეს საზღვრები და სამართლებრივად ეს იყო სომხეთი, ხო, რომელიც მერე ძალადობრივად შეცვალა ათათურქმა და ლოზანის ხელშეკრულებით უკვე ახალი რეალობა გამოვიდა, მაგრამ სომხი ნაციონალისტები აი იმ ვილსონურ სომხეთს მისტიროდნენ, ასე რომ ვთქვა, ხო? და აი უკვე რასაც ფაშინიანი აკეთებს არის ის რომ ერთი უნდა და არ უნდა და ჩახსნა ყარაბაღის საკითხი და მეორე ხა უკვე პირდაპირ უთხრა თურქებს რომ სომხეთის სახელმწიფოსთვის გენოციდის აღიარება პრიორიტეტი არ არის. ეხლა აქ რა ხდება? ერთი სახელდაგვარს არ დავასახელებ, მოკლედ მნიშვნელოვანი სომეხი პოლიტიკური მოღვაწე, რომელიც ამავე დროს ემიგრანტიც იყო, მან მითხრა ესეთი რამ რომ დიასპორაო რომელიც ბოლომდე აწვებაო ამ გენოციდის აღიარებასო დიასპორასო არც უსაფრთხოების პრობლემა უდგასო არც საზღვრის პრობლემა უდგასო რაღაცა კალიფორნიაში არიანო და არც საზღვარი აქვს დასაცავიო და არც ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემა აქვს საყიდელიო მაგათო და ანუ მაგისენო ვერ გძნობენ რომ სომხეთი არის სახელმწიფო და მასო აქვსო უსაფრთხოების და საერთაშორისო პოლიტიკური გეოპოლიტიკური გამოწვევები და ანუ როცა ერევანში ხარ და სომხეთის სახელმწიფოს მართავ ამ პერსპექტივიდან ბევრად რთულია საკითხები ამიტომ ფაშინიანი ფაქტობრივად იდენტობას ცulis ხო რომ აი ეს ორი მთავარი ღერძი რაზეც სომხების იდენტობა ეკიდა ყარაბაღი და გენოციდის საკითხი აი ეს ორივე თემა ჩახსნა იმისთვის რომ დაალაგდეს აზერბაიჯანთან და თურქეთთან მაგრამ რა არის იცით რომ ეს ტანგო არის ორმხრივი ცეკვა ხო ახლა მარტო ვერ იცეკვებ ამ ტანგოს მეორე მხარესაც უნდა უნდოდეს ეს ამ ხრივ თულია მდგომარეობა იმიტომ რომ თურქეთში ჩვენ გვყავს ნეოტომანისტი ერდოღანი და ნეოტომანიზმი რას ნიშნავს ოტომანები იყვნენ ისინი ვინც სომხებს გენოციდი ჩაუტარეს და აი ამას ვინც ჩაატარა ეს გენოციდი ენვერ ფაშა თალათ ფაშა და სხვაებიც ისინი ამბობდნენ რომ ყველაზე მცირე ყველაზე პატარა სომხური სახელმწიფოს არსებობის დაშვებაც კი დაუშვებელია კავკასიის ტერიტორიაზე იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ სომხებს როგორც ტრუას ცხენს რომ მერე ამებს რუსები დაეყრდნობიან ან რაღაც დასავლეთი დაეყრდნობა და ისინი აგვაფეთქებენ მერე როგორც თქვათ ესეთი რაღაცა მოხდა ბულგარეთის სერბეთის საბერძნეთის შემთხვევაში როცა ეს პროქსი ძალებად გამოიყენა რუსეთმა ეს ქრისტიანულ ბალკანის ქრისტიანულ ქვეყნები ოსმალეთის ანუ ისინი ისტორიული მეხსიერებიდან გამომდინარეობენ საბოლოო ჯამში ანუ ეხლა ბულგარელებისთვის და ბერძნებისთვის და სერბებისთვის რუსები არიან გამათავისუფლებლები ხო ჩვენთვის რომ ამ პრობლემები არიან რუსეთი მათ იყენებდა თურქეთის წინააღმდეგ ხო მოკლედ და ეს ისტორიული მეხსიერება არსებობს აქედან გამომდინარე არიან პრორუსები სერბები და სხვაები ხო და
მოკლედ არ უნდათ აი ამ ოსმალებს არ უნდათ თუნდაც ყველაზე მცირე სომხური სახელმწიფოს დაშვება. ხოლო ერდოღანი არის ნეოტომანისტი. ხო, აი ეს ანტისომხური სენტიმენტები რაც იყო გვიან იმპერიალისტურ ხანაში ოსმალეთში, ამას ერდოღანი ითვალისწინებს. ანალოგიურად ალიევს სომხეთისგან, ეხლა ალიევს ის ტერიტორია დაბრუნებული აქვს უკვე ყარაბაღი. ალიევს სჭირდება სომხეთისგან მეგობარი, მეზობელი და საერთო ეკონომიკური სივრცის შემქმნელი, თუ ჭირდება მსხვერპლი. და ალიევს ნეტავ მთელი სომხეთის ჩაყლაპვა ხო არ უნდა როგორც ეს ოსმალებს უნდათ მე-20 საუკუნის 1918 წელს ხო რო არ აწყობდათ სომხეთის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის გამოცხადება. მოკლედ რთული საკითხი არის ეს, ანუ რაც ამ კონფლიქტის დასრულება სომხეთზე აღარ არის. ეხლა ბურთი არის აზერბაიჯანის მხარეს, ალიევის მხარეს და რა უნდა ალიევს. ჯერჯერობით რასაც ვატყობ, მას სამშვიდობო შეთანხმება და სომხეთისგან მეგობრის გამოძერწვა არ უნდა. ანუ ის ხედავს, რომ სომხეთი არის იზოლირებული, ხო, რუსეთი და სომხეთი დაშორდნენ ერთმანეთს, დასავლეთს თავის პრობლემები აქვს და უკრაინაში არის გართული ამ პრობლემებით. და სომხეთი არის ერთგვარად მარტო დარჩენილი. ხო, იქ რაღაცა ცოტა შეერაღება საფრანგეთი აწვის, ცოტა შეერაღებას ინდოეთი აწვის, მაგრამ მთლიანობაში ხო ყველაფერი ანგარიშით არის, არა? ანგარიში გვეუბნება რას, რომ აზერბაიჯანს ყავს სომხეთზე სამჯერ დიდი მოსახლეობა, მინიმუმ სამჯერ, შეიძლება მეტჯერაც, ესე იგი საბრძოლო რესურსით სამჯერ მეტი აქვს. სამხედრო ბიუჯეტი დიდი აქვს, GDP, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი აქვს, თუ არ ვცდები, 5ჯერ დიდი ვიდრე სომხეთს. ხო, ანუ ყველანაირი რესურსი აქვს, უფრო მეტი. და ახლა ალიევი რაღაც ლიბერალ-დემოკრატი ხო არ არის, რომ ერთიანი კავკასია და ასეთ რაღაცები უნდოდეს, ხო? ამას უნდა დომინაცია შიდა პროპაგანდისთვის, აი ამ ტრისხატის ჩვენება, მერე ეს ზანგეზურის კორიდორის გახსნა ნახჭევანთან დაკავშირებლად, მოკლედ ალიევი არის ოპორტუნისტი, ასე რომ ვთქვათ. ანუ რაღაცა მკაფიო გეგმა რო რაღაცა ისტორიული ცხოვრებისეული მისია რო რაღაცა ნახჭევანი უნდა დავიკავოს, უბრალოდ ზანგეზური უნდა დავიკავო, ერევანი დავიკავო, ეს არა აქვს რაღაც რო აი ეს აუცილებლად აქ უნდა მივიდა, მაგრამ ის არის ჩასაფრებული და უცდის რომ ცხოვრება რა შესაძლებლობებს გამოაჩენს. და საინტერესო ის ფაქტიც რომ თუ ზანგეზურის კორიდორი გაიხსნა და დაკავშირდა აზერბაიჯანი ნახიჩევანთან და შემდეგ თურქეთთან. საქართველოს დაკარგავს თუ არა საკუთარ ისტორიულ გეოპოლიტიკურ როლს, როგორც გამტარი, ასე ვთქვათ, აზიასა და ევროპას შორის ტვირთების, ლოჯისტიკური ხაზების გამტარს. არის ეს საშიშროება, იმიტომ რომ მანდ მეორე ელემენტიც არის, რომ სომხეთი რუსეთთან თითქოს გაიყინა ურთიერთობები, გაცივდა, შეიძლება ითქვას და თითქოს უფრო პროდასავლური გადაწყობა მიდის. პარლამენტმა მიიღო რამდენიმე დღის წინ რეზოლუცია, რომ უნდა გაწევრიანდეს სომხეთი ევროკავშირში. შეიძლება თუ არა, რომ დასავლეთმა ჩაანაცვლოს ქართული კორიდორი, აი იმ კორიდორით გარკვეული დათმობების სანაცვლოდ აზერბაიჯანისთვის და თურქეთისთვის, რომ უფრო უსაფრთხო გზა შექმნას ვიდრე საქართველოსზე. ეხლა შეხედე ისევ რუკას უნდა დავხედოთ რა, თუ თქვათ აზერბაიჯანი ძალადობრივად გახსნის ზანგეზურის კორიდორს და ასე ვთქვათ ზანგეზურს ან მის ნაწილს დაიკავებს იმისთვის რომ ნახჭევანში გადავიდეს და შევხედოთ რუკას. ანუ ასეთ შემთხვევაში აზერბაიჯანი კი შეაღწევს ნახჭევანში ზანგეზურის გავლით, მაგრამ მე ნახჭევანიდან სად მიდის? ანუ ნახჭევანსა და თურქეთს შორის სასაზღვრო ზოლი არის თუ არ ვთქვი 11 კილომეტრი სულ.
ანუ ძალიან ვიწრო ზოლი არის. ნახჭევანი ძირითადად მოქცეული არის სომხეთსა და ირანს შორის და ზემოთ ჩრდილოეთ ნახჭევანში პატარა 11 კილომეტრიანი ზოლი არის თურქეთისა და აზერბაიჯანის საზღვარი. და ეს არის ძალიან რთულ გეოგრაფიაზე. ანუ იქ რკინიგზა არ გადის და ვერც გაიყვან ფაქტობრივად რკინიგზას იმ ტერიტორიაზე, იმ მთებში. და ამ ტურისტბრუნვისთვის საჭირო არის ამ ტურისტების პორტებში გადატანა. ხო? ანუ წარმოვიდგინოთ ახლა რა რთული ლოჯისტიკური მარშრუტი არის, რომ ბაქოდან წამოვიდეს ტვირთი ამ საომარ ზონაში, პოტენციურ საომარ ზონაში, ზანგეზურში გაიაროს, ავიდეს მერე ნახჭევანში, ნახჭევანიდან სატვირთოებით ამ მთებზე გადაატარო და მერე მივიდეს უახლოეს თურქულ პორტთან, ჩაიტვირთოს ეს ტვირთი და წავიდეს სადმე. ანუ წარმოუდგენელი მარშრუტი არის ეს. ანუ ამის ალბათობა დაბალია, რომ რაღაც. ხო, ბევრად უფრო ლოგიკური და გასაგები მარშრუტი არის. ანაკლია, ფოთი, ბათუმი, სადაც რკინიგზები მიდის. ხო? ეს ერთი, მეორე ოფცია რაც შეიძლება იყოს. თუ თქვა თეორიულად დაუშვებთ, რომ აზერბაიჯანმა გადაწყვიტა რომ სომხეთთან იმეგობროს და შერიგდნენ რა და ამ შერიგების საფუძველზე გახსნეს საზღვრები. არა ზანგეზურის კორიდორი მარტო, არამედ მთლიანად სომხეთ-აზერბაიჯანის საზღვარი გაიხსნა, ხო? ასეთ შემთხვევაში სრულიად რეალურია რომ გახდეს ალტერნატიული მარშრუტი, ანუ რუკას თუ შევხედავთ ასე რომ ვთქვათ, საქართველოს უბრალოდ აზერბაიჯანის საქართველოს თურქეთზე მოკლე არის აზერბაიჯანის სომხეთი თურქეთი. და ისტორიულადაც აი აბრეშუმის გზას რასაც ეძახიან, აი მის ერთ-ერთი განშტოება, სწორედ აი დღევანდელი აზერბაიჯანის სახელმწიფოდან გაივლიდა სომხეთის ტერიტორიაზე. აბრეშუმის გზა საქართველოზე არ გადიოდა. ანუ ეს მარშრუტი აზერბაიჯანი, საქართველოს, თურქეთი გამოწვეული არის თურქეთ-სომხეთის, აზერბაიჯან-სომხეთის კონფლიქტით. და თუ თქვათ შერიგება მოხდა სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის, შესაძლებელი არის რომ ტვირთებმა ბრუნვა დაიწყონ აზერბაიჯანიდან სომხეთისკენ, სომხეთიდან თურქეთისკენ. თუმცა ამით საქართველოს არ დაზარალდება. რატომ? იმიტომ რომ ეს თუ ესე მოხდა, რომ თურქეთმა, ისა აზერბაიჯანმა და სომხეთმა, თუნდაც თურქეთმა გახსნეს ერთმანეთთან საზღვრები, ეს შექმნეს სამხრეთ კავკასიურ შენგენის ზონას. ანუ ეს იქნება ერთიანი ეკონომიკური სივრცე და ერთიანი ეკონომიკური სივრცე რო შეიქმნას კავკასიაში, ყველა სუბიექტი გამდიდრდება. ეს არის გარდაუვალი. ხო, ანუ ჩაკეტილი საზღვრები დღეს არის სერიოზული ეკონომიკური მუხრუჭი. აი ავიღოთ საბაზისო რაღაცა, თქვა, ხარ შენ, რა ვიცი, ბრიტანელი ან ნორვეგიელი ტურისტი. და ახლა გინდა სამხრეთ კავკასიის ნახვა. ხო, ახლა საქართველოს ერთი ქვეყანა არის. თქვათ აზერბაიჯანი ერთი ქვეყანა არის, სომხეთი ერთი ქვეყანა არის და ნუ გეცოტავება რა, გინდა რომ ერთი ტური შემოარტყა რა, ორკვირიანი ტური შემოარტყა სამე ქვეყანა. თეორიული შანსიც არ არის, რომ სამხრეთ კავკასიის სამ ქვეყანაში მოგზაურო. შეუძლებელი არის, ხო? შესაბამისად, ესეთი ტურისტი გადაწყვეტს, რომ მოდი ახლა ბალტიის სამ ქვეყანაში მოგზაურებ რა. იმიტომ რომ არავინ არ გიკეტავს იქ გზას, თავისუფლად მოძრაობ. ან რა ვიცი, მოგზაურებ სხვა სადმე ლათინური, ცენტრალური ამერიკის სამ ქვეყანაში მოგზაურებ. ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სადაც ეს ხელოვნური ბარიერები არ არის. ახლა დღეს მაგალითად ქართული ბაზარი არის 3.5 მილიონი ადამიანზე. სომხური ბაზარი არის 3 მილიონიც აღარ არიან ისინი, თუ არსებობ 2.5 მილიონი არიან დაახლოებით. იქ ცალკე არის აზერბაიჯანი, რომელიც ყველაზე დიდი, ანუ ეკონომიკისთვის რა ჯობია, რომ ინვესტორის თვალით რო განსაჯო, რომ შენ 3 მილიონიან ბაზარზე შეხვიდე თუ 17 მილიონიან ბაზარზე. ანუ ერთიანი კავკასია არის 17 მილიონიანი ბაზარი. ცალკე საქართველოს და ცალკე სომხეთი არის 3 მილიონი, ხო?
და ამიტომ თუ ეს რაღაც მართლა დიდი შერიგება მოხდა, ამითი ყველა იქნება მოგებული, მაგრამ ეს ხა აქედან ძალიან შორს. გრძელვადიან პერსპექტივა არის. ბოლოსკენ გავდივართ და შენი აზრი მაინტერესებს, აი რუსები ხშირად ახსენებენ 3+3 ფორმატი. რა არის ეს 3+3 ფორმატი, რას ნიშნავს და საქართველოსთვის რატო არის საფრთხის შემცველი? ხო, ეს არის სოფლიოს რეგიონალიზაციის პროექტი. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ რეგიონის სამი დიდი მოთამაშე რუსეთი, თურქეთი და ირანი ექსკლუზივს იღებს სამხრეთ კავკასიის პოლიტიკაზე. და იქ არიან ახლა დანარჩენი პაიკები არიან საქართველოს, სომხეთი, თუნდაც აზერბაიჯანიც პაიკები არიან. და ნუ ეს დიდი ბიჭები განსაზღვრავენ მათ ცხოვრებას, მათ ხვალინდელ დღეს და როცა ეს ყოფილა სამხრეთ კავკასიის ისტორიაში, ხო? აი ახლა გავიხსენეთ მოსკოვის და ყარსის ხელშეკრულებები 1921 წელს თურქეთმა და რუსეთმა გაიყოს უბრალოდ ეს სამხრეთ კავკასია, ამასიის ზავი ვახსენეთ, ხო, სადაც ოსმალეთმა და სპარსეთმა გაიყვეს, ხო? ეს 3+3 ფორმატი ნიშნავს დასავლეთის განდევნას და საერთაშორისო სამართლის, საერთაშორისო წესრიგის, დემოკრატიის, ყველაფრის განდევნას კავკასიიდან. ხო, და აი აქ რაღაც აღმოსავლური რეგიონული სივრცის დამკვიდრებას დემოკრატიის გარეშე, ადამიანის უფლებების გარეშე, პატარა სახელმწიფოების სუვერენული უფლებების გარეშე, სადაც დიდი ბრიტანელები, დიდი ბიჭები, ბრიტანელები კი არა, დიდი ბიჭები, დიდი მოთამაშეები იქნებიან თამაშის წესის განსაზღვრელები, ხო? ანუ პატარა სახელმწიფოების სუვერენიტეტი დგას ლიბერალურ ინტერნაციონალიზმზე. ანუ საერთაშორისო რაღაც ლიბერალური და LGBT კი არ არის, ამასთან შუაში ხა საქმეში გავთუცნობელი ადამიანისთვის რო ვთქვა. ანუ ლიბერალური ინტერნაციონალიზმი არის საერთაშორისო ურთიერთობების თეორია, რომელშიც ყველა პატარა სახელმწიფოს აქვს არსებობის უფლება, მისი ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი არის ურღვევი. ამას ვილსონიანიზმი ქვია, იგივე ამერიკის პრეზიდენტმა უდრო ვილსონმა დაუდო ამას საფუძველი 1918 წელს და ამის საპირწონე არის რეალიზმი. დღევანდელ დღეს ნეორეალიზმი, სადაც ძალის პრიმატი არის, რომ დიდისგან პატარეს ჩაგვრა მოსულა და ძალთა ბალანსზე არის ყველაფერი დამოკიდებული და არა უფლებაზე. ხო, ანუ რეალიზმში რასაც აი რის აღდგენასაც საერთაშორისო ურთიერთობებში რუსეთი ცდილობს, პატარა სახელმწიფოები ვერ არსებობენ. სატელიტები არსებობენ ხოლმე. ხოლო სატელიტები არსებობენ და ანუ ეხლა ეს 3+3 ფორმატი არის ზუსტად ამ ლიბერალური ინტერნაციონალიზმის გრევის და რეალიზმის რესტავრაციის პროექტი. ხო? და ის სამი პაიკი სახელმწიფო, როგორც ჩვენ ვახსენეთ, საქართველო, აზერბაიჯანი, სომხეთი. ამ სამიდან რომელიმე არის თანახმა რომ ამ პროექტში ჩაერთოს? ამ ფორმატში. აზერბაიჯანელები თანახმა არიან და რატომ? ერთი რომ თვითონ იქ რეჟიმი არის, ხო? ალევის რეჟიმი არის, დიქტატორული რეჟიმი, ავტორიტარული აღარ არის ის, დიქტატორული რეჟიმი არის. რომელიც თლიანად, ესე იგი, ამ კონცენტრირებული არის ძალაუფლების სამუდამო შენარჩუნებაზე, ანუ მემკვიდრეობით ავტორიტარიზმზე არის ორიენტირებული და ასე რომ ვთქვათ, ან საქართველოში, ან სომხეთში წარმატებული დემოკრატიული სახელმწიფოს შექმნა აზერბაიჯანს უქმნის საფრთხეს. ხო, თუ აი აქ შეიქმნა წარმატებული დემოკრატიის მოდელი, ეს შეიძლება იყოს გადამდები. საერთოდ ბოლო 30 წელი, თუ 35 წელი იყო გარკვეულწულად
უცნაური იმ თვალსაზრისით, რომ საქართველო და აზერბაიჯანი ქმნიან ერთიან ეკონომიკურ, პოლიტიკურ უსაფრთხოების სხეულს. აი, რუკას რო შეხედო, ბუნებრივად, ანუ ორივე რუსეთს ესაზღვრება, ერთი კორიდორი არის სარკინიგზო თუ ნავთობსადენის ყველაფერი, რაღაც ეს ერთიან სისტემაში უნდა იყოს ეს ორი სახელმწიფო. ამ დროს საქართველო იყო მეტნაკლებად დემოკრატია და დასავლეთზე ორიენტირებული. ხოლო აზერბაიჯანი ყველაფერი ამის საპირისპირო, ანუ ან აზერბაიჯანს უნდა ჩაეთრია საქართველოს, ან საქართველოს უნდა ჩაეთრია აზერბაიჯანი. ვარდების რევოლუციის შემდეგ სააკაშვილმა ცადა თითქოს, რომ აზერბაიჯანში წაეხალისებინა პროდასავლური რევოლუციის სცენარი, მიხვდა რომ ეს აზერბაიჯანში არ გამოდიოდა და მიიღო აზერბაიჯანი და ალიევის რეჟიმი ისეთი როგორც ის არის. და ეხლა გვაქვს უკვე სცენარი, როცა აზერბაიჯანი ქართულ ოცნებას ყველანაირად ეხმარება, რომ აი დიქტატურა გაფორმდეს აქ, ამის ფინანსური სპონსორიც არის და მოკლედ თუ სომხეთში და საქართველოში ამოიშთობა დემოკრატია, ეს რეჟიმის უსაფრთხოების აზერბაიჯანში არის მომგებიანი. ამავე დროს აზერბაიჯანი რესურსებით, როგორც ეკონომიკით, ასევე სამხედრო რესურსებით უფრო ძლიერი სახელმწიფო არის, ვიდრე საქართველო და სომხეთი. ამავე დროს აზერბაიჯანი არის თურქეთის მფარველობის ქვეშ, ხო? და აზერბაიჯანის გავლენა თურქეთზე უფრო მეტია, ვიდრე თურქეთის გავლენა აზერბაიჯანზე. ამიტომ ასე რომ ვთქვათ, ავტორიტარის და დიქტატორის სუვერენიტეტი 3+3-ის ფორმატით დიდად არ ეზღუდება, პირიქით, მას უსაფრთხოების დამატებითი ქოლგები ექნება და ამიტომ აზერბაიჯანს აწყობს ეს. რეგიონულ ლიდერადაც მოევლინოს, რომელიც თავის ინტერესებსაც გაატარებს ამ ფორმატში. აი სომხეთიც ფორმალურად თითქოს თანახმაა, მაგრამ ფაქტობრივად აქეთკენ არ მიიწევს. ფაქტობრივად სომხეთი, აგერ ვნახეთ, საითკენაც მიიწევს, ეს არის ევროკავშირის წევრობა. ხო საქართველოში უბრალოდ ახლა ნიადაგს ამზადებს ქართული ოცნება, რომ აი როდის გაგვიცხადებს იმას, რომ 3+3 ფორმატში შევა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ მაყურებელს კი კიდევ ერთხელ მინდა შევახსენოთ, რომ სიმართლე გაცილებით უფრო რთულად ვრცელდება, ვიდრე დეზინფორმაცია. ამიტომ გთხოვთ მოიწონოთ და გააზიაროთ ჩვენი პოდკასტი და ასევე გთხოვთ დააფიქსიროთ რა თემაზე ისურვებდით, რომ შემდეგი გადაცემა მოვამზადოთ ქვემოთ კომენტარებში, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ სამშაბათს 17 საათზე. დიდი მადლობა.